საღამოში საქმის კურსით ღირს შემაჯამებელი გამოშევით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ფეკაბაციკაძე გაუძღვება 2.91 მიასედი. სწორედ ასე გამოიყურება ეროვნული ვალუტის ოფიციალური გაცვლითი კურსი დღევანდელი ვაჭრობის შედეგად. ლარი თითქმის 0.8 მიასედი თეთრით გაუფასურდა. დღეს მოქმედი კურსი 2.93 მიასედ შეადგენდა. შოკის პირობებში დოლარის კურსი 3.5 მიასედამდე შეიძლება ავიდეს. ამის შესახებ განცხადება TBC ბანკის მთავარმა ეკონომისტმა ოთარ ნადარაიამ გააკეთა. ნადარაიას თქმით, ლარი სანქციების დაწესება ამდეს გაუფასურებული იყო. ახლა ახალი შოკის შედეგად კი დოლარის კურსი შესაძლოა 3-მდე ან 3.5-მდე გაიზარდოს, რასაც შედარებით გამყარება მოყვება. ნადარაიას შეფასებით, კურსის ასეთი გაუფასურება ქვეყანაში ფასების ზოგადი დონის ზრდას გამოიწვევს. მე ამას არ გავაკეთებდი. ქართველი ხალხის პატივისცემიდან გამომდინარე რია ნოვოსტის ინფორმაციით, ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა საქართველოსთვის სანქციების დაწესების საკითხზე განაცხადა. ამასთან რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ არ მიიჩნევს საჭიროდ ქართველი ჟურნალისტის გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრის მოთხოვნას. ხოლო რაც შეეხება დუმის გადაწყვეტილებას სანქციების დაწესების რეკომენდაციაზე, ამაზე უფრო ვრცლად მიშა ხაჩიძის სიუჟეტიდან შეიკითხეთ. 416 კი და არც ერთი წინააღმდეგი საქართველოს ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის დუმამ როგორც მოსალოდნელი იყო საქართველოსათვის ახალი ეკონომიკური სანქციების ამოქმედებას მხარი დაუჭირა. მოსალოდნელი იმიტომ, რომ ქართული ბიზნესი რუსეთისათვის პოლიტიკური იარაღი პირველად არ გამხდარა. ყველა პერიოდში ჩრდილოელი მეზობელი სწორედ მსგავსი ტრიუკებით ცდილობდა ქართველი ხალხისა თუ ბიზნესის დაშინებასა და დაზაფრას. ამჯერად რუსი დეპუტატები ემბარგოს შემოღების მიზეზად საქართველოში გაზრდილ რუსოფობიას ასახელებენ. დუმაში განმარტავენ, რომ ურჩი მეზობლის წინააღმდეგ ეკონომიკური ბერკეტები მაქსიმალურად უნდა გაამკაცრონ. მხოლოდ ამით არ უნდა შემოვიფარგლოთ. შევწყვიტოთ ყოველგვარი ეკონომიკური ურთიერთობა საქართველოსთან. მივიღოთ რადიკალური ზომები, გავაუქმოთ ტურები, აღარ დავისვენოთ იქ, შევაჩეროთ გზავნილები. თეთრი აღარ უნდა გაიგზავნოს რუსეთიდან საქართველოში, მათ გულანწყონ და ჩვენ ფული ვუგზავნოთ. აიღეთ, იცხოვრეთ კარგად ქართველებო. ეს ხომ წარმოუდგენელია. საქართველოში რუსოფობიის ნიშნებია, რაც საფრთხეს უქმნის რუსეთის მოქალაქეებს. დღეს დუმის საბჭოს ხდომაზე საქართველოდან მინერალური წყლებისა და ღვინის ექსპორტის და საქართველოში ფულადი გზავნილების აგრძალვის საკითხი დავაყენეთ და მხარი დავუჭირეთ. საბოლოო ვერდიქტი პუტინმა უნდა გამოიტანოს. რუსეთის პრეზიდენტს მთავრობა დუმის დავალებით რეკომენდაციებსა და წინადადებებს უახლოეს პერიოდში წარუდგენს. სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, დააკისრებს თუ არა მორიგს ასჯენს ოკუპანტი პუტინი საქართველოს. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ სანქციები სწორედ პუტინი შემოღებულია, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მოძმე ქვეყნის პირველი პირი ამჯერადაც არ დაგვინდობს. რაც შეეხება ემბარგოს, დუმას გადაწყვეტილებით რუსებისთვის საყვარელი ქართული ღვინო და მინერალური წყლები რუსეთში აღარ უნდა შევიდეს. ასევე უნდა შეიზღუდოს რუსეთიდან საქართველოში ფულადი გადარიცხვები. ქართველებმა კარგად უნდა გაათვითცნობიო, რომ კარგ ურთიერთობაში იქნებიან რუსეთთან თუ ცუდში. ერთი მხრივ მათ სურთ ქართული პროდუქცია რუსეთში გაყიდონ და მეორე მხრივ კი ჩვენს დეპუტატებს თავს ესხმიან და ერთგვარ რუსოფობიას აწარმოებენ. საქართველოდან წყლებისა და ღვინის იმპორტის აკრძალვის ინიციატივით რუსეთის მართველი პარტიის ეძინაია რასიას ვიცესპიკერი გუშინ გამოვიდა. ამ ინიციატივიდან რამდენიმე საათში დსთ-ს საკითხთა კომიტეტმა შესაბამისი დოკუმენტი მოამზადა კიდეც. პროცესებს წინ უძღო და გავრილოვის თბილისში ვიზიტის შემდეგ საქართველოში დაძაბული ვითარება. სწორედ ამ ფონზე ჯერ კიდევ ივნისის თვეში პუტინმა რუსეთ საქართველოს შორის პირდაპირი ავია მიმოსვლა შეზღუდა. აკრძალვა 8 ივლისიდან ამოქმედდა. რუსეთიდან საქართველოს მიმართულები ტრანზიტული ავიაბილეთების ფასები 13%-ით გაძვირდა. ინფორმაციას ამის შესახებ რუსული გამოცემა იზვესტია ავრცელებს. სტატიაში, რომელიც ბილეთების ბიუროს ბილეთიქსის მონაცემებზე დაყრდნობითაა შედგენილი, ნათქვამია, რომ ორივე მიმართულებით ბილეთებზე საშუალო ფასი 15.800-დან 17.900 რუბლამდე გაიზარდა. გამოცემის ცნობით, მინსკის გავლით თბილისში გაფრენა 12.900 რუბლი ჯდება, ხოლო სტამბული 19.000 რუბლამდე. შეგახსენებთ, რომ 8 ივლისიდან რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განკარგულებით საქართველოსთან პირდაპირ ავია მიმოსვლა შეწყდა. კალთენ ტაგარტის პროგნოზით, რუსეთის მიერ ღვინის ემბარგოს დაწესების შემთხვევაში ქართული ეკონომიკა დაახლოებით 60 მილიონ დოლარს დაკარგავს. ამის შესახებ ჟურნალისტებს კალთენ ტაგარტის მართველმა დირექტორმა ოთარ შარიქაძემ განაცხადა.
ჩარშან საქართველოს გაიტანა ექსპორტზე 200 მილიონი დაახლოებით ღვინო მთლიანობაში, საიდანაც 120 მილიონი მოდიოდა რუსეთზე. დღეს თუ აკრძალვა ამუშავდა, ჩვენი ანალიზით ეკონომიკას დააკლდება დაახლოებით 60 მილიონი დოლარი. ეს დიდი დარტყმა უნდა ითქვას ეკონომიკის ინდუსტრიისთვის, გლობალურად დაახლოებით 50% ქრება, ანუ დიდი მოცულობა ქრება იმის ბაზრის, თუმცა უნდა ითქვას ერთი, რომ 2006 წელს როცა მოხდა იგივე ტიპის ემბარგო, ბაზარი დაახლოებით 90-95% დამოკიდებული იყო რუსეთზე. დღეს მდგომარეობა სხვა არის, დღეს ჩვენი დამოკიდებულება მხოლოდ 60%-ია, თუმცა მაინც მაღალია და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ქართული კომპანიების მდგომარეობა და ღვინის ხარისხი სხვა მდგომარეობაში საერთოდ ხარისხი ძალიან მაღალია, კომპანიების რომ მდგრადია, ასე რომ მე მგონი რომ დღეს უფრო მარტივად შეძლებთ ამ გამოწვევების აზრებს, ვიდრე ვთქვათ ვიყავით 2006 წელს. რუსული სანქციების ძალას შესვლის პარალელურად ქართული ტურიზმის სექტორის პროგნოზები და მონაცემებიც განახლდა. ეს ყველაფერი გალთენტაგარდმა დღეს ტურიზმის დარგის მცირე და საშუალო სეგმენტს გააცნო. თავის მხრივ, კერძო სექტორმა სასტუმროებში ჯავშნების და ფასების შესახებ მდგომარეობა განიხილა. დღევანდელი მდგომარეობით საერთო სურათს დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. აბეკა, ტურიზმის ქართული ინდუსტრია წელს დაახლოებით 200 მილიონ დოლარიან ზარალს ნახავს, თუმცა მაინც გაიზრდება სავარაუდოდ 4.9%-ით. ასეთია გალთენტაგარდის ანალიზი რუსული სანქციების ფონზე. მათი პროგნოზით რუსი ტურისტების წილი მიმდინარე წელს 17.5%-ამდე, 2020 წელს კი 15%-ამდე შემცირდება. აქვე აღსანიშნავია, რომ ტურიზმის სექტორის სხვა წარმომადგენლები ზარალ 750 მილიონ დოლარის ფარგლებში ვარაუდობდნენ. შეგვიძლია მოუსმინოთ გალთენტაგარდის მართვალ დირექტორს იმის შესახებ, თუ რა დაშვებებს ეყრდნობა მათი პროგნოზები ტურიზმის სექტორის დანაკლისებზე. ეს ყველაფერი კეთება იმ დაშვებით, რომ არსებული სიტუაცია, რომელიც არის ქვეყანაში, დასტაბილურდება და არ მოხდება ამის ესკალაცია. რა თქმა უნდა, თუ არეულობა გაგრძელდა, ეს გამოიწვევს დამატებით ანაკლის. ასე უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენი ეს პროგნოზი, რომ სექტორი გაუძლებს ამ გამოწვევას, მომდინარეობს იქიდან, რომ სექტორი უკვე 10 წელია ვითარდება. მნიშვნელოვანია ალბათ, რომ აქცენტი გაკეთდეს უფრო მარტივად მოსაზით ტურისტებზე ამ ეტაპზე. მოკლევადიანზე გულისხმობ, განსაკუთრებით მაგალითად ტურისტები, რომელიც იქნებენ უკრაინიდან, ბალტიისპირეთი, ბულგარეთი, აღმოსავლეთ ევროპა, ან თუნდაც აზერბაიჯანი, სომხეთი. რა შეეხება ტურიზმის არსებულ ბაზარს, გასული 6 თვის განმავლობაში არამეზობელი ქვეყნებიდან ტურისტები ძირითადად უკრაინიდან, ისრაელიდან, ირანიდან, გერმანიიდან, ყაზახეთიდან, პოლონეთიდან და გერმანიიდან ჩამოვიდნენ. ამ ფონზე ანალიტიკურ ჯგუფს მიაჩნია, რომ საჭიროა უხლოეს პერიოდში ბაზრების დივერსიფიცირება და იმ ქვეყნებთან კავშირების გააქტიურება, სადაც უკვე გვიცნობენ. დღესვე ორგანიზაციამ რამდენიმე ქვეყნის მაგალითი მოიყვანა, სადაც კრიზისები მალე გადალახეს. ასეთია ბელგია, სადაც ტერორისტული აქტების შემდეგ ტურისტების ნაკლებობა მაქსიმუმ 1 წელიწადში დაძლიეს. მალაიზიამ 2003 წელს ეპიდემიის კვალი ტურიზმზე ისე წაშალა, რომ მას შემდეგ პრაქტიკულად ზრდა არ შეუწყვეტია. იაპონიაში სტიქი აღმოჩნდა გარდამტეხი, თურქეთში კი პოლიტიკური არასტაბილურობა და რუსული ავიასანქციები 2016 წელს გადავახეს. მაშინ იქ ყველაზე მეტად მცირე და საშუალო სასტუმროები დაზარალდნენ. ეს თემები განიხილა სწორედ დღეს გალთენტაგარდის სემინარზე. ღონისძიება სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილის ესწრებოდა, რომელმაც ასევე ბოლო მონაცემები გაგვაცნო სასტუმროებში ჯავშნებთან დაკავშირებით არსებული ვითარების შესახებ. ყველას ვურეკავთ ინდივიდუალურად, ყველას ვეკონტაქტებთ და ყველას ვარწმუნებთ იმაში, რომ საქართველოში უსაფრთხოა და საქართველოში არაფერი არ ხდება და ჩამოვიდნენ საქართველოში ნამდვილად. ცა საკმაოდ რთულია ამაში უკვე ადამიანების დარწმუნება. რუსეთიდან თითქმის 80%-ამდე ავიდა, როგორც აჭარის ტურიზმის ადმინისტრაციამ გამოაცხადა აჭარაში, და არჩენ საქართველოშიც 60% იყო, ოღონდ უკვე 70%-ამდე ავიდა ჯავშნების გაუქმება რუსეთიდან, მაგრამ ამას უკვე მიყვა ჯაჯვის სახით, მხოლოდ არა მარტო რუსეთი, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცე სხვა ქვეყნების. ამასთან შალვა ალავერდაშვილმა აღნიშნა, რომ ახლო მომავალში ყველაზე მეტად ირანიდან და არაბული ქვეყნებიდან შეიძლება ტურისტების მოზიდვა, თუმცა აქ სავიზო საკითხებია გართულებული. მისი ინფორმაციით, ირანელ ტურისტებს მას შემდეგ, რაც საქართველოს შემოსვლის შემდეგ უკან გააბრუნეს, ისევ ჩვენს ქვეყანაში ჩამოსვლაზე გადაწყვეტილების მიღება უჭირთ. ირანელებისთვის ეს იყო დამცირება, როცა საზღვრიდან მასიურად ატრიალებდნენ 30% აეროთვითურინავზე, 30% უკან უშვებდნენ ხოლმე. ეს მიიღეს როგორც დამცირება და საკმაოდ რთული თურად ხდება ამ ხალხის უკან შემოტრიალება და როცა ადამიანებს ველაპარაკებით, ჩამოვიდნენ როგორც ტურისტები, საკმაოდ გვიჭირთ ამ ხალხთან ურთიერთობა. რაც შეეხება სასტუმროების მენეჯერების შეფასებებს, ჩვენ ვესაუბრეთ როგორც დიდი, ისე მცირე ობიექტის წარმომადგენლებს. ისინი ამბობენ, რომ რუსი ტურისტების ჯავშნები გაუქმდა, თუმცა მაგალითად სასტუმრო ამბასადორში აღნიშნავენ, რომ ეს ქვეყანა მათი დატვირთვის მხოლოდ 10% წარმოადგენს.
არ ვიყავით სრულად დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე. ვაკეთებთ ბაზრების დივერსიფიკაციას, ხდება მარკეტინგული აქტივები ისეთ ქვეყნებში, რომლებიც უფრო აქტიურად დაიწყებენ ჩამოსვლას საქართველოს მოკლევადიან პერსპექტივაში. ვფიქრობ, ეს არის გალფის რეგიონი და ჩვენი სასტუმროს მარკეტინგის, ასე ვთქვათ, ამ რეგიონში ხალხადებს ამ ეტაპს. ფასების ვარდნა, რა თქმა უნდა, არის მოკლევადიან პერსპექტივაში, რაც პირველი შოკი მოხდა, ასე ვთქვათ, თბილისს დაეთყო. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ გაგვიუკვირდა ჯავშნები ჩვენს, ისევე როგორც ბევრ სასტუმროს საქართველოს მასშტაბით. ყველა კრიზისი დასაცლებადია და მაქსიმუმ გრძელდება ერთი წელი. მოყვანილი იყო სხვადასხვა ქვეყნების მაგალითები, ამან ცოტა იმედი მაინც გამიჩინა პირადად მე და ასევე გაუჩინა სხვა სასტუმროს მეპატრონეებს, რომ უნდა მოხდეს ბაზრის დივერსიფიკაცია, დიგიტალიზაცია და რა თქმა უნდა პირველ რიგში მომსახურების ხარისხის გაზრდა. აღსანიშნავია, რომ ტურიზმის სექტორი მხარდაჭერის სახით მთავრობისგან სხვადასხვა მიმართულებით ჩარტერული რეისების დაფინანსებას ელოდა, თუმცა როგორც ჩვენ დარგის წარმომადგენლებმა გვითხრეს, ჯერ გადაწყვეტილება მიღებული ისევ არ არის. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას. დღეს კიდევ ერთი მთავარი თემა მამუკა ხაზერაძემ საზოგადოებრივი ცენტრის დაფუძნება დაანონსა. ბიზნესმენის განცხადებით ქვეყანაში პროდასავლური ძალების კონსოლიდაცია აუცილებელი. ხაზერაძე განმარტავს, რომ მის საზოგადოებრივ მოძრაობაში გაწევრიანდებიან ისინი, ვისაც გაერთიანებს საქართველოს თანამედროვე და ლური ყაიდის სახელმწიფოს მშენებლობის იდეა. ბიზნესმენის ამ გადაწყვეტილებას უკვე გამოყვა შეფასებები კერძო სექტორიდან. მაგალითად, ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი მიიჩნევს, რომ ყველა წარმატებული მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყანაშია, თავისი წვლილი უნდა შეიტანოს და ერთი აგური დადოს აღმშენებლობაში და თუ მამუკა ხაზარაძე ამას ხელს მოკიდებს, ძალიან კარგი იქნება. არა, ჩემთვის არაფერი უთქვამს მამუკას ამის შესახებ, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი დადებითი მომენტი არის ახლა, რაც მეტი ჯანსაღი ადამიანი შევა პოლიტიკაში, არაფერს უც ამაში ვერ ხედავ. თავისი ახალგაზრდობის ასაკიდან სულ წარმატებულია, რათა უყურებ ამ ადამიანს, ამ ხელა იმპერია შექმნა, ბიზნეს იმპერია და იმედია, რომ ახლა წარმატებული იქნება. ამ ძიმე პერიოდში ნაწილობრივ მაინც შეეხიდება პოლიტიკოსებს და თავის გამოცდილებას, თავის ცოდნას, თავის გამჭრიახობასაც დავამატებდი, მოიტანს ამ სფეროში არ იქნება ცოტი. მამუკა ხაზარაძე რასაც იწყებს, ყოველთვის შედეგიანია, მას ყველაფერზე ნაფიქრი აქვს. ამის შესახებ განცხადება კი ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ BMG-სთან გააკეთა. ჭყონიას თქმით, ხაზარაძეს წლები აკვირდება და ყველა ბიზნესი, რომელსაც ის იწყებს, კონკრეტულ შედეგებზე გადის. არ შეიძლება ეს მოძრაობა წარმატებული და გრძელვადაზე გათვლილი არ იყოს, დარწმუნებული ვარ, გეგმას მეც გამაცნობს, აცხადებს ბიზნესმენი. მთელი პრობლემა რა შეიძლება. მამუკა ხაზარაძის მიერ საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნის და ანონსებას დადებითად აფასებს საქართველოს საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტის აღმასრულებელი დირექტორი და თავმჯდომარე ფადია სლიმი. ისი თქმით, ის პერსონალურად მხარს უჭერს მამუკა ხაზარაძეს. პოზიტიურად ვაფასებ ამ გადაწყვეტილებას. მამუკა ხაზარაძე ნამდვილი ქართველი პატრიოტია. მე მის მოღვაწეობას თვალს უკვე 23 წელია ვადევნებ საქართველოში. ის გამოცდილი ბიზნესმენია, მანიცის ეკონომიკა. აქედან მე მას უგზავნი მესიჯს, რომ მე პერსონალურად უჭერ მხარს მას და მზად ვარ ჩემი რესურსების ჩასადებად, რომ ხელი შეუწყო მას. არ ვფიქრობ, რომ მას სურდეს ვინმე დააფინანსოს მისი მოძრაობა. ჩვენ შეგვიძლია სხვა გზით გავაკეთოთ კონტრიბუცია. თუმცა ბევრ ადამიანს ექნებოდა დააფინანსების სურვილი, რადგანაც ჭირდება იმის ალტერნატივა, რასაც ახლა ვხედავთ. ჩვენ გვჭირდება ადამიანები, ვისაც ესმის ეკონომიკა და ბიზნესი. ხალხი, რომელიც მუშაობს ქვეყნისათვის და არა მისი ჯიბისთვის. მე არ ვაკეთებ ხოლმე პოლიტიკურ განცხადებებს, მაგრამ ძალიან დავიღალე იმით, რასაც ახლა ვხედავ ქვეყანაში. აზახეთის საქართველოში ხორბლის იმპორტს დაასუბსიდირებს Georgian Airways-ის შემდეგ რუსეთის ავიასანქციების საპასუხოდ ალტერნატიულ მარშრუტებზე კიდევ ერთი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი მუშაობს. ტრადიციულად ელენე გოგბერეშულმა მოამზადა დღის სხვა სიახლეები თქვენთვის. საქართველოს კაპიტალი საქართველოში უმსხვილესი კერძო სკოლების ქსელის შექმნას გეგმავს. დღეს კონკურენციის სააგენტომ საინვესტიციო ჰოლდინგს, ბრიტანულ-ქართული აკადემიისა და თბილისის ბრიტანული საერთაშორისო სკოლის შესყიდვის უფლება მისცა. საქართველოს კაპიტალმა განათლების სექტორში ინვესტიციების განხორციელების შესახებ 2019 წლის თებერვალში განაცხადა. წლიური ანგარიშგების მიხედვით 2018-2022 წლებში ჯგუფი ამ მიმართულებით ჯამში 140 მილიონი ლარის ჩადებას გეგმავს. აქედან 6.1 მილიარდი ლარი კერძო სკოლების განვითარებისთვის უძრავი ქონების შეძენაზე უკვე დაიხარჯა.
ყაზახეთის საქართველოსი ხორბლის იმპორტს დაასუბსიდირებს. ყაზახეთის ხორბლის ექსპორტიორი მსხვილი სახელმწიფო კორპორაციის ხელმძღვანელი პირები გუშინ ეკონომიკის მინისტრს შეხვდნენ, სადაც საქართველოსი ყაზახეთიდან ხორბლის იმპორტის განხორციელების საკითხი განიხილეს. ხორბლის იმპორტიორთა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადებით, სამუშაო ჯგუფი კონკრეტული მექანიზმის შექმნაზე იმუშავებს, თუ როგორ მოხდება ყაზახეთიდან საქართველოსი ხორბლის ტრანსპორტირების დასუბსიდირება. საქართველოსი ხორბლის 90% დღეს რუსეთიდან შემოდის, რაც მოცულობების მხრივ წლიურად დაახლოებით 540,000 ტონაა. ჯორჯიან ეირვეისის შემდეგ რუსეთის ავიასანქციების საპასუხოდ ალტერნატიულ მარშრუტებზე კიდევ ერთი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines მუშაობს. ავიაკომპანიის კომერციული დირექტორის განცხადებით, მგზავრებისთვის ალტერნატივის შეთავაზება მარტივი პროცესი არ არის და ამას დაახლოებით 3 თვე მაინც დასჭირდება. MyWay Airlines ჟუკოვსკის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, რუსეთის მიმართულებით ფრენების აკრძალვით კომპანია მილიონობით ზარალს ნახავს, თუმცა ამის დაკომპენსირება ძირითადად რეგულარული ჩარტერების დამატებით მოხდება. თურქული ავიაკომპანია Atlas Global, რომელმაც საქართველოს მიმართულებით რეისების შესრულება გასული წლის აპრილში შეწყვიტა, თბილისის მიმართულებით ფრენებს მიმდინარე წლის 16 ივლისიდან განაახლებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, ფრენების განრიგების შესაბამისად სტამბოლი თბილისი სტამბოლის საჰაერო ხაზზე ფრენები საფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე კვირაში 7 სიხშირით ყოველდღიურად შესრულდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამ ეტაპზე 3000 ტონაზე მეტი ატამია ექსპორტირებული. მინისტრის მოადგილის გელა ხანიშვილის განცხადებით, მიუხედავად შემცირებული მოსავლიანობისა წელს მაღალი ფასის გამო, ატმის ექსპორტისგან მიღებული შემოსავლები გასული წლის მონაცემებს გადააჭარბებს. მთავარ ექსპორტიორ ბაზრებს შორის პირველ ადგილს წელსაც რუსეთი იკავებს. 2018 წლის მონაცემებით საქართველოდან ატმის მოსავლის 67% ექსპორტზე სწორედ რუსეთში გავიდა. ბიზნესის საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭოს ახლა დამტკიცებულ წევრებს შეხვდა. გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე ბევრი კითხვა დაისვა, რომელსაც ამ რეფორმისადმი სკეპტიკურად განწყობილი ბიზნესმენების და საერთაშორისო სავაჭრო პალატებისა და ინვესტორთა საბჭოს წევრები ესწრებოდნენ. გარდა საპენსიო რეფორმისა, კერძო სექტორის წარმომადგენლებმა შეაფასეს ბოლო პერიოდის მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენებიც. სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვაყენებს დეტალები საქმის კურსში. სალომე, საღამოშიდობის. ბექა, რადგანაც რუსეთის დუმა დღეს განსაკუთრებულად გააქტიურდა, რომ საქართველოს მიმართ დამატებითი სანქციები დაწესდეს, მაშინ როცა ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო უკვე სახეზია, მეც ამ თემით დავიწყებ. რუსეთში ორი დღეა ხან სახინკლეების საპირმენეებად გადაკეთებას მოითხოვენ, ხან ღვინოზე ემბარგოს დაწესებას, ხანაც რუსეთიდან ფულადი გადმორიცხვების შეზღუდვას საქართველოში. რა გავლენა ექნება ტურისტულ ემბარგოს საქართველოს ეკონომიკაზე, თან დავითვალეთ და თან ვერა. ახალი სანქციები კი თუ ისინი ძალაში შევიდა, საერთოდ დააბნევს ალბათ ხელისუფლებასაც და ბიზნესსაც. თუმცა, როცა რიცხვებზე არ არის საუბარი, ზოგადი შეფასებები მაინც პოზიტიურია. მაგალითად, სავაჭრო პალატების ხელმძღვანელები ეკონომიკაზე რუსული სანქციების გავლენას, რა თქმა უნდა, ელოდებიან, თუმცა ფიქრობენ, რომ საქართველოს რუსული ემბარგო ერთხელ უკვე გამოიარა და ახლა ნაკლებად შეექმნება პრობლემა. George's been through this before. საქართველოს ასეთ მდგომარეობაში ადრეც ყოფილა. ჩვენ მოახდინეთ ბაზრების დივერსიფიკაცია, თუმცა რუსულ ბაზარზე მაინც მეტად გავხდით დამოკიდებული. იმიტომ რომ ეს მარტივი იყო. ფიქრობ რომ ქართული ბაზარი მდგრადია. და შეეხება ტურისტულ მიმართულებას, ჩვენ ინვესტორთა საბჭო, ასევე ამერიკის სავაჭრო პალატა მუშაობს საქართველოს მთავრობასთან, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად. ვრჩელობთ, ვეძებთ გზებს. მოკლევადიან პერსპექტივაში ამას რა თქმა უნდა ექნება დარტყმა ქართულ ეკონომიკაზე. მაგრამ ფიქრობ, გრძელვადიან პერიოდში ჩვენ ისევ ვისწავლით გაკვეთილს, როგორც ეს ადრე მოახერხეთ. ადამიანები, რომლებსაც სურთ თანხების გადმოგზავნა საქართველოში, ამისთვის სხვა გზებსაც იპოვიან. დიახ, ეს თავის ტკივილი იქნება მათთვის, თუმცა ეს ფული მაინც მოხვდება საქართველოში სხვა გზებით. მსგავს გზაზე გავიარეთ 2005 წელს, მაშინ ქართული ეკონომიკა რუსეთზე უფრო დამოკიდებული იყო, ვიდრე ახლა ვართ. ალბათ რამდენიმე წელი დასჭირდება, რომ ეკონომიკამ სრული რეაბილიტაცია მოახდინოს. გონია რუსული ბაზარი ისევ ღია უნდა დარჩეს, მაგრამ ბიზნესმა უნდა გაათვითცნობიეროს, რომ მასზე დაყრდნობა არ შეიძლება.
Rachel has had temps, Mukheda, Demisaram, Gushin, Sakartos, Pina, Staministris, Gonzalian, Capiot, Movis, Minetrom, Ocrosi, Shagavatabis, Argena, Sarapirps, America's Sauer, Paladis, Honswanelli, and Bobs from Amsakit, Taurobas, and Isogani Higaman. Mike Kaugil, Simediakstrom, Ocrosi, Shagavatandak, of Shirabit, Taurobas, and Compromis, Ugadat, Telepas, Mirreben, Shagaksenab from Ulysses and Gaukum, the Shagavatabi, Ocrosi, Shimkopi, or a Zemetic Company, Swiss, that's Matsashal Basazil of Dadreges, Gada Sahadi, Hutitris Natswat, Kade. Հադատ 30 տկաշի։ Բիզնեսից ուղսրում ես գադացվոտիլեպա մատթան շետախմեպուլի արիկո էրց տկաշիկի ախալ հիալոպաս վերբ մորգնեն ստորը դամիտոմ միս գադախետվա սիտխով են։ A lot of aspects. Okrosia zero de Satusa brought Peri aspect the Gansatualis in Ebeli, Transbert Zero Shega, what is Gauk Mebas Konda Gaulena. Sulebe Bissime dirat Konda Guaks, Wagzeleb Dialogs. Iguesakis Okrosia Arikneba, Tumsacha is Leba, we bought compromisuli Gadat Spateleba. Ak Peri aspectia, Okrosistema Moisa Spadasco processes, Gadakteps Sacerum, Wagzeleb Arasodesitsi Ramokteba. Ես գանցխատեպը բիտգս շեխոդրի շեմդեգակ էտ տարոմլզեց բիզնես մադա սապենսիոս ագենտոս սայնույստիցիոս սապճոս ախալ դամտքից է բուլմած էրեպմա մոյի գարես թավի։ Շեխոդրը դա ախլովից ատնախելարսկագրզլուդաս Սապենսիոս ագենտոս սայնվեստիցիոս ապճող ծավրաբի սակնոտ սերիոս ուլիգամուծ տիրի ադամիանևի արիան։ Չոն խոլոդի մի շիշիկ ուակցրոմ, խելի սուպլեմը մած է կարկողծ էլ մուախտեն զեծոլոսրոմ սապճոմ ինվեստիրը բասախազինո ոբլիգացի Սրուլիրծ մենա իմիսար, որ ոտեսաց արիս դամուկի դեպելի սայնվեստիցիո սապճոր, ոմլմաց ունդա ադացխույտոս ես տանխա, տարձ ունդիրո ես արիս կոմպետենտուրի սապճոր, ոմսաց ախ շեսապամիսի ունարևի ծոտնա իմիսար Իսետ սարիսկո ինվեստիցիև շար, իսը արձավիտ ես տանխա սայնտը սարիսկո աստուպատ, պրոյեկտև շիր ամա չելվա խոլ դազեք մե անտախիս գարիշի դամտողությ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  Արջարայմի պասուկա ուծեմ էլի շեգիտխեպի, խողոտու շեգիտխեպ զէ պասուկը բեգացեմ ուլի է, այս նիշնավցրով հատքմանուդա շեգիտխույս դամսմելիս դարձգունեղա շերծելիս։ Սապենսիոս ագենտոս սայնույստիցիոս ապճոս էրեպի գուշինց արուտգին է սազոգադոյպաս որեց սապճոմ խուտկացյանի շեմատգենլովիտ ունդա կարդացգիտոս սատ մողտես Սապենսիո պոնչի դագրովիլի թանխի սինյստիրեպա։ Ադլ